Sagamoshi Dobisa, Media Kavshiri Obyektivi, Etershia, me jurnalisti Nino Jargava Gakhlavart. Tkuen gvismet FM-z radio 105-danuli, gviqurebt Batumis 25 arxis meshveobit da aseve Obyektivis meshveobit da internet mokhmareblebs shegizliat gviqurot Obyektivi.net. Me dghes ar mekneba politikuri gadatsema da dghes dagabrunot tsarsulshi. X saidanat tsarsulidan movdivart qola chventagani da chems gadatsemaset sasakvia tsarsulidan momavlisken. Mida gagaxsenot adamianebi, romlebit chemi mshoblebis taobas zalian kargat axsos. Da dghes chota nostalgiuri da chota albat gulisamachuqebeli gadatsema gvekneba. Tkuen qolas kargat gaxsot dueti Kalbatoni Maqvala da Batoni Archil Chikhladzis monatsileobit es adamianebi zalian didi khnis manzilze iqnen popularulebi. Da me chems bavshobashi maxsos, rodesats zalian uqvardat es adamianebi chem shoblebs da ara marto chem shoblebs da bavshobashi mati სიმღერებით მეც ძალიან მიყვარდა და დღეს ჩემი სტუმარია ბატონი არჩილ ჩიხლაძე და ასევე ჩემი სტუმარია აი თაობიდან ადამიანი რომელიც ძალიან ბევრად ყოველას გახსოვთ თითქმის და ბევრს გახსოვთ ასეთი მხატვარი პოეტი პროზაიკოსი მარსიანი და ჩემთან სტუმრად არის ასევე ბატონი გიორგი ბუნდოვანი არტისტი და პოეტი რომლის მეშვეობითაც მოხდა ამ ადამიანების ჩემ სტუდიაში მოყვანა მე დამიკავშირდა ბატონი გიორგი socialuri, ქსელის მეშვეობით და თხოვა რომ ეს ადამიანები არიან ძალიან უკიდურესად ცუდ მდგომარეობაში. Ასე ვთქვათ, სოციალური პირობები მათ ძალიან ძიმე აქვთ და თითქმის შიმშილის ზღვარზე არიან და ეს ადამიანები რატომღაც დაივიწყა ნები ყველა ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებამაც და არავის არ გახსენებია რომ ამ ადამიანებს ძალიან შეათ, წყურიათ და ეს ადამიანები ძალიან დიდი წლების მანძილზე იღწოდნენ სამშობლოსათვის, ადამიანებისთვის რომ სიამოვნება მოენიჭებინათ და მე გადაწყვიტე რომ აი დღეს ასე ვთქვათ აი ესეთი საღამო მოგიწყოთ და შევხვდეთ წარსულს, შევხვდეთ ამ ადამიანებს, გავიხსენოთ მათი სიყვარული სიმღერები და ფიქრობ რომ თქვენც ძალიან გესიამოვნებათ, გაგახსენდებათ და ვიცი მე ჩემი მსმენელების ძალიან ბევრი ადამიანის ყურადღება ჩემს მიმართ და ჩვენი ობიექტივის მიმართ და აუცილებლად დარეკავენ და მოეფერებიან მათ და მე მინდა ესე დავიწყო გადაცემა ერთი პატარა სიმღერით აი სიმღერით, რომელი სიმღერითაც კალბატონი მაყვალა და არჩილ ჩიხლაძეები გახდნენ პოპულარულები და ყველასთვის საყვარელი მომღერლები. Ძალიან გთხოვთ, გაუშვათ ვიდეო. Ziaruri, oare ce ziaruri?
მოვა და გარგვაგი ოლივია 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 ჩვენ კვლავ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ალბათ ყველას თქვენთანგანს მართლაც რაღაც სასიამოვნო წუთები ვაჩუქეთ ჩვენ ამ სიმღერით და მე გადავალ პირველი კითხვით ბატონ გიორგი ბუნდოვანთან. ბატონ გიორგი, აი თქვენ რატომ მოხდა რომ აი რატომ ხართ რომ დაინტერესებული ხართ რომ თქვენ ამ ადამიანებს დაეხმაროთ, გვერდით უდგახართ და აკეთებთ საქველმოქმედო საღამოებს, შეხვედრებს და აი როგორ მოხდით თქვენ ამ ადამიანებთან და აი როგორ მოხდა თქვენი აი ესე ვთქვათ ჩემთანაც ეს სტუმრობა თუ შეიძლება. Მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა, მე ტელევიზია ობიექტივში უკვე მეორედ ვიმყოფები, არაჩვეულებრივი გარემოა და აი ამ საშუალებისთვის დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ. Საქმე იმაშია, რომ მე ხელოვნებაში, ლიტერატურაში, ზოგადად არტში მოღვაწეობ 25 წელიწადზე მეტია და ბოლო წელიწად ნახევარია, რაც გადავწყვიტე, რომ შეძლებს დაგვარად, რაც ჩემს ხელთ საშუალებებია, ეს იქნება ინტერნეტი, ეს იქნება საღამოების ჩატარება, ლაივ საღამოების თუ ასე შემდეგ, ნიჭიერ ადამიანებს გაუწიო დახმარება, რასაც ქვია ეკონომიური დახმარება და ასევე ის, რომ ეს ხალხი წარმოვაჩინო საზოგადოების წინაშე, შევახსენო საზოგადოებას, რომ ეს ხალხი არსებობს, ეს ხალხი სუნთქავს, ეს ხალხი ცოცხალია და აბსოლუტურად უსამართლოდ მიტოვებული არის უყურადღებოდ საზოგადოებისა თუ თავრობის მხრიდან. დღეს დღეობით ამ ეტაპზე მე მინდა წარმოგიდგინოთ აი ეს ორი უნიჭიერესი ადამიანი, ბატონი არჩილ შიხლაძე, როგორც ქალბატონმა ნინომ ბზანა, ყველასთვის ცნობილი ქართული კულტურის ერთ-ერთი კოლორიტი და ბატონი მარსიანი, გიორგი ბენიძე. ბატონი არჩილი გახლავთ ჩემ მამაჩემის პოეტ რევა ზუჩინოს ახალგაზრდობის მეგობარი, უახლოესი მეგობარი, ხოლო მარსიანი ჩემი მეგობარი და კოლეგა არის წლების განმავლობაში. მე და მარსიანი მუშაობთ ერთად კავკასიურ სახლში და ბატონი არჩილი, როგორც მოგახსენეთ, მამაჩემის მეგობარია. სიტუაცია არის შემდეგი, მე მინდა მოკლედ დავახასიათო. Მე Facebook-ზე, სოციალურ სახელ Facebook-ზე გავხსენი ასეთი ჯგუფი, რომელსაც დავარქვი ნიჭიერ შემოქმედთა დახმარების ფონდი თანაზიარი. მე მქონდა იდეაში, რომ ეს ნამდვილად ფონდად გადაქცეულიყო, მაგრამ რა თქმა უნდა, მე მარტო ამას ვერ შევძლებდი, მაგრამ რეალურად ჯერ საორგანიზაციო საკითხებში მხარში ამომდგომი არავინ არ გამოჩნდა და მე უბრალოდ ვდებიგ მასალებს, ვდებ ვიდეო, ფოტო თუ სხვა წერილობით მასალებს ამ ადამიანებზე, თუ რა შეუქმნიათ, რა გაუკეთებიათ, რა დაუწერიათ და ასე შემდეგ და საზოგადოება მეტნაკლებად აქტიურობს. Არის შემთხვევები, რომ საზღვარგარეთიდან მიგზავნიან თანხას და მე ამ თანხას უნაწილებ ამ ადამიანებს, მანამდე სხვა ხელოვანებს ვეხმარებოდი და ეს არის ჩემი მიზანი, რომ ამათვის ყოველი დღე და ყოველი შემდგომი დღე, რომ შეუმსუბუქოთ, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საჭირო საქმეა. ძალიან კეთილ საქმეს ემსახურებით, ბატონო გიორგი, და ალბათ მხარში ამოგიდგება ძალიან ბევრი ადამიანი და დადგებიან თქვენს გვერდით და დავეხმარებით იმედია და მე თუ რაიმე წვლილ შევიტან იმისათვის, რომ აი რაღაცით დაგეხმაროთ, ძალიან გამიხარდება. ძალიან დიდი მადლობა და ბატონო არჩილ, კითხვით გადმოვალ თქვენგან. თქვენ საკმაოდ პოპულარული დუეტი იყავით და ვიცით, რომ ქალბატონი მაყვალა და თქვენ იყავით ცოლქმარი, ხომ? და შემდეგ დაიშალა თქვენი დუეტი და ალბათ აი ამის მერე მოხდა, რომ და რატო მოხდა ეს თქვენი დუეტი, ხო? ძალიან მართლა კარგი შემდგარი წყვილი იყავით და თქვენი ოჯახი დაენგრა რაღაც მიზეზების გამო, მაგრამ ისე არ დაენგრა აი ჩხუბი და რაღაცა ერთ-ერთი ის შეგნებით ესეც საჭირო იყო, значит ხო და ეს რა ქვია, ეხლა დღესაც თუ საჭირო ვიქნებით რაღაცისთვის და ეს ჩვენ ერთად ღერევათ ხოლმე. Ce e ეხაც შესანიშნავი ხმა გაქვთ და სანამ შემოვიდოდით სტუდიაში თქვენ აი ჩვენი ობიექტივის თანამშრომლებისთვის შეასრულეთ რამოდენიმე სიმღერა და ხმა არ ბერდება როგორც რა თქმა უნდა საკოთოდე დოლოდეი დალე
Moșel Maroțino Peidale. Undu parame, undu parame, gădărai. Sa-o-șa-o, mai șucarea. Mari janja, mari janja, vechelai. Ecumentu, ecumentu, leșeia. Leșavora, leșavora, șucarea. Egalmento, leslugento, del cohorai. Gadorai, egalmento les loquenso del cora. Mar janja, vekelai. Ecumentu, lesheya. Leshavora, leshavora, shukarinya. Egalmento les loquenso del corai. Martlet, aplodismentele, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო არჩილ, და მიხარია, რომ შეგიძლიათ, აი ესე, მე ვიცი, რომ თქვენ მოყევით, სანამ შემოვიდოდით, რომ ხელი დიახ, ავარიაში მოვხევიო და მას შემდეგ გიტარასთან. Მე დაშაგრული ვიყავი, იმიტომ რომ მე მეორე ხმას ვღებ ხე, რომ უმსევდი მაყოლას ძალიან ხმას. ეგრე იყო კი. Მე არ ჩანდი, ის ჩანდა ის. Და ეხლა მარტოკა მე ადრე მაყოლამდე ღეროთ ხო მე. Da, n-am duat ce s-a întâmplat, m-a dat ce m-a cenit. A uite, m-a arăt în artă, roșel, m-a dat să asta că e mă tăi bulbez, m-a grav, rapca unde ești nici iar să dar i-ar geva dat că e mi se visea srulat. Și-am dat cum tot așa nici să dagi brunde bi dat că e nici așa gust rulat, albat. Baton ghiazda. Da, baton Marsian Tan Gadava. Orsi tu as vit cu ei, tu și ele, baro. Baton Gheorghi, nu Marsian, e smisi pseudonimia, dar ta vis surulia, rom zivita, Marsian at voi serios. Cahlaut, unicaluri poeti, unicaluri prozaicosi, თვითნასწავლი მხატვარი, სამწუხაროდ მას არ გააჩნია არანაირი საშუალებები, რომ ზეთის საღებავებით ხატოს ან პროფესიონალურ საღებავებით, და წარმოიდგინეთ, აი მე ხლა ცირე ნაწილი წამოვიღე მისი ნახატებისა. ყოველდღიურად 24 საათის განმავლობაში ეს ადამიანი ფერადი პასტებით და პასტელებით ხატავს. Კრებული კრიტიკა, რომელიც კავკასიურმა სახლმა დასტამბა, ასევე მისი მოთხრობა პეპლობის თვე, რომელიც არის ასევე კავკასიური სახლის დასტამბული, ეს არის ძალიან საინტერესო, ნახევრად ფანტასტიკური და ნახევრად სამეცნიერო, შეიძლება ითქვას, და რა ვიცი, ნუ მოკლედ ნაზავია, სინთეზია ბევრი ჟანრის, ეს ძალიან საინტერესო წიგნია. ეს გამოცა საჯარო ბიბლიოთეკამ, პარლამენტის ეროვნულმა ბიბლიოთეკამ, ბატონმა გიორგი კილაძემ გამოუცა. ლექსების კრებული აქამდე გიას ლექსების კრებული არ ჰქონდა. ეს გაკეთდა სულ რაღაც 30 წალი ტირაჟით სიმბოლურად, მაგრამ ეს დიდი საქმეა, მის პრეზენტაცია ჩვენ გავაკეთეთ კავკასიურ სახლში, და ეს არის ლირო ეკლექტიკა, მისი საუბრები, მისი სტატიები ლიტერატურაზე და ასე შემდეგ, არამარტო ლიტერატურაზე, მისი ესეების თუ ეს წერილების კრებულია. მან 80-იან წლებში თუ 90-იანების დასაწყისში კიდე გამოცა ანამაისი, ამაზე თვითონ რომანი ანამაისი ბატონი გიაის. ბატონი გიორგი, მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენო ჩვენი ტელეფონის ნომერი, მე რატომღაც გადაცემის დასაწყისში ყველაზე პირად იცის და
argamumit schadebi, da, ucatsravat, ori sama s-a otmus darva, ashuti, șegizliat, pida, pireter și darekot, da, moi perot, amadamianers, da, s-a otkit hobby, da, tkueni, gamuhatut, tkueni, siguaruli, antkueni, asept, kuat, tu rami criticuli, șenișnagak, șegizliat, moguaxenut, da, s-a skype, obiectivi, s-a zacegizliat, s-a mohudet, skype, șida, moguaxenut, tkueni, azri. Da, m-am ida baton marsiantan, rahana se gindatrot, ca pseudonimit, moguaxeniot, iknept, tkueni, ramu denime lexi, agui, kit hot, vici, trom, tkueni, asebe, lexeps, caert, da, gaut, ce s-a nișnavik, rebuli, teh. Didi Madloba, Akmazovi Satvis, Cem Megobar Georgis, Didi Madloba Suhtida, Zalian Miharjaro, Isat Snobil Pirone, Bastanir Tatvar, Ak, Rogoric Batoni, Arciliaris, Mebaușo Vidan Maxov, Sam Duetis, Saucari, Simgerebi, Ai Indur Simgera, Sumgero, Den Ai Espanuri, Kartul, Ravic, Sege, Saucari, Ragaciho, Ai Pata Ravic, Ai Sulo, Usmendi, Sege, Mustara, Ravic, Ragaci, Cem Tis Saucari, Samukaroiho. Da, madlobeli var, ratkva unda tkveni, rom migvighet da aseti gultpili maspindlobas gvicevt. Didi madloba tkve rom obzandit da chven qovoltvis zatavart rom dagidget gvertshi. Sheileba ramdenime leksits. Ki batono. Tkveni da movisminot. Lexi ezumeba Christos meored mosflis molodins. Sahelat kuya igi. Da modis igi, vitam paravi, pnel bilikebit modis, tagzani misni, uckis aravin, sadgats haddeba rodis, marad da marad sahels ucflian, iski ertia mudam, Visi nirbebi vișe ucunia, nirabtaj religunda, vercert matkan și vercetia, zvels maradicul sahlit, ishan baușvia, han poetia, han macanzala zahli, han kuhilia uzlieresi, hanac vard smohgaus mcinars, zogger dogma, zogger eresi, aravin uckis vinars, han titkos rua, gulgrili sulac, chumadki, mahvil speraus, da nirbeb sikit, časa prebula, visi gam Hurat imzera, masarad uhirs litoni pici, martals arcelis pasuks, isart udeba, man mudamici sulis bnelps kerzerats duks, da modis, modis bnel bilikebit, modis mparavi vitarts, misit oveli, moidrikeba isert aderti didars, da bnelec čvensas upskulta čenat, šuk sumoskalos mohpens, mașin tirili da kbilta gărčena gaumraldeba sopels, ikneba drtuinva gulșem zaravi, da sasikdilo špoti, arra darčeba, da saparavi rac taparula, odit, da gzani misni ucki saravin, sadgac haddeba rodis, da modis sigi, vitam paravi, bnel bilikebit modis. Didi madloba, șegizliat, kide, agui, kithot, eti lexi, da, șemdeg, visa ubrot, teh. Ki baton. Ra kargi iqavs siqvarulo. Im gardasulta, gazapkhulta, mohkvanan mertskhlebs. Arts ise khshirad, magram mainz dro da dro, sizmrad, modis khan erti, khan meore, mesame, metskhre, natdeba sivtse da qinuli guls vegar mizravs, rodesats sizmris moalerse khelebs bardebi, nebdeba guli, ats gardasul nebata im ghvars, modian chemtan, chemi zveli gulis vardebi, da zghaparia klau qoveli, da klavats miqvars, ra kargi iqav, siqvarulo, ra kargi iqav, tskhatshi ki, sadgat chai Carga da ceaițăla, Pirulul nebatam zapri sunt cua, sunt cuat chiuri, cem tma și țu cu rahania, nislma izala, muhlebst chiuli moeria, reumatiuli, chmeli potlebi, crian și potit da poriachit, vatrob sițoț chle uamuri tandatan mărihaus, damenat reba, clavist chebili și hamit riachi, racargihaus, siquarulo, racargihaus, șenertihaus, siquarulo, tumț gulis mahed, meuli nebodi, nair
ნაირ ყვავილთა კონად, სხვადასხვა ქალის ქონდა სული სხეულის სახე, სხვადასხვა ქალით მათ სდუნებდი შენ ერთგულ მონას, თუმც ცოტა ჯილდოს მომაგებდით ამ მრავალ სასჯელს, არ დამცდენია არასოდეს ყვედრების სიტყვა, სხვადასხვა ქალად გადაცმულმა რამდენი მტანჯე, რა კარგი იყავ სიყვარულო, რა კარგი იყავ ჩემ კუთვნილ ცაზე, აწ მრავალგზის გავდარდება, დაღლა მოწყენა ამ კაბადონს ხშირად მონისლავს, თქვენ კი სადა ხართ ახლა, ჩემო გულის ვარდებო, თქვენაც დაქროლად ცივმა ქარმა შემოდგომისა, ვეღარ გაგიუხეშად ყოფნის სუსხმა იქნებ გულები, ვეღარ კისკასებთ უდარდელნი, როგორც რომ წინათ, რაც კარგი იყო თქვენში, ჩემო სიყვარულებო, ამ ჩემ სიზმრებში ჩარჩენილად აი ისევ ბწყინავს, მეც ისევ სიზმრის მოალერსე ხელებს ვბარდები, ძილის ღვთაება მომიფონოს მაქციოს თიხად, სიზმრად ხომ მაინც მოვლენ ჩემი გულის ვარდები, სიზმრად ხომ ყველა ჩემი არის და ყველა მიყვარს, რა კარგი იყავ სიყვარულო, რა კარგი იყავ. Დიდი მადლობა, მართლა შესანიშნავი ლექსები წაგვიკითხეთ და მე გული მწყდება, როდესაც აი ესე უყურადღებოდ ჩებიან ასეთი ადამიანები, მართლა ნიჭიერი ადამიანები და რომლებიც ასაკი ყველა ჩვენთაგანი დაუბერდებით ადამიანებო, ყველას კართან მოვა ეს სიბერე და ყოველთვის უნდა მოვეფეროთ იმ თაობას, რომელი თაობამაც ჩვენ გავგზარდა, ჩვენ მოგვიყვანა აქამდე, მერე ჩვენ სხვა თაობა უნდა გავგზარდოთ და არ შეიძლება ესე უყურადღებოდ და უყურადღებოდ მივატოვოთ ისინი და ყოველთვის გული მწყდება, როდესაც ხედავ ხოლმე, როცა ესეთი ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი უკვე დაბერდნენ და აღარავის ჭირდება, უყურადღებოდ რჩებიან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველა ჩვენთაგანთან მოვა ეს სიბერე და ეს ახალგაზრდობა და ეს ენერგია, მერე ქრება და აი ამ ადამიანებს უნდა მოვეფეროთ, აუცილებლად უნდა მოვეფეროთ, სატელეფონო ზარია და მე მსმენელს ვთხოვ, რომ შემოვიდეს ეთერში. მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამომშვიდობი, საქალბატონო ნინო. გამარჯობა. მოგესალმები თქვენ სტუმრებს. გაიხარ. ამას მიმართავ ახლა ქალ-ქალგე. დიახ. ბატონ გიორგი ბუნდოვანს პირველ რიგში მადლობა, რომ ეს კარგი ადამიანები მოგვიყვანა და აქ მოყვანამდე ის როგორც გავიგე ეხმარება მას. დიახ, დიახ. ნამდვილად უმადურობა იქნება ჩემი თაობისგან, რომ ახლა მადლობა არ გამოვხატოთ ასეთი კარგი ადამიანების მიმართ. ბატონო არჩილ, ახლა მოგმართავ თქვენ. თქვენი დუეტი ძალიან ტკბილხმოვანი, დღემდე მიყვარს, მიყვარდა კი არა, დღემდე მიყვარს. ერთი თქვენი დუეტი და ერთი ჩხიკვაძე ზაგნიძის დუეტი, ჩემთვის არაჩვეულებრივი დუეტებია. და საერთაშორისო, როცა მუსიკალურ რადიოებში ვრეკავ, ყოველთვის ვითხოვ თქვენ დუეტს, ოღონდ ზოგჯერ როგორ მეუბნებიან, არა გვაქვსო თუ აქვთ, უშვებენ. და არის ასეთი ტელერადიო წამყვანი ბექაელ ბათიძე, მაგასთან ვრეკავდი ხოლმე. და არც მეკითხებოდა რა სიმღერა გინდაო, იმიტომ რომ უკვე ზეპირად იცოდა ეს უნდა მომეთხოვა და ჩემი საერთერთი სავიზიტო ბარათი იყო. აი განსაკუთრებით ეგ სიმღერა მოგონება, რომელიც უკვე გაუშვით. ძალიან მიხარია. ქალბატონმა ყველასაც მოუსმინე, მე ერთ-ერთ რადიოში კულინარიულ გადაცემაში ბრძანდებოდა სხვათა შორის. და ახლა დამრჩა მარსიანი. ბატონო მარსიანი, მოგესალმებით დიდი სიყვარულით. მე თქვენ გიცნობთ საპატრიარქოს რადიოდან იაკადაგიძის გადაცემებში გისმენდით ხოლმე. სამწუხაროდ გისმენდით, იმიტომ რომ საპატრიარქოს რადიოს ვეღარ ვიჭერ. სულ გაქრა, მაშინაც როცა ვიჭერდი დიდი წვალებით და იმის გამო, რომ ძალიან მიყვარდა თქვენი საუბრები, ვწვალობდი ასე გაჭირვებით გისმენდით და მინდა ვუთხრა მსმენელებს, რომ თქვენ ხართ ძალიან ჭკვიანი ადამიანი და ყველამ დაკარგა ბევრი, ვისაც არ მოუსმენია როგორი კარგი შესვლა იცით დისკუსიაში. იხარეთ, ყველამ გაიხარეთ. დიდი მადლობა, ქალბატონო. ნამდვილად, რა ვიცი, აი ძალიან მოგეფერათ თითოეულ თქვენ თაგანს და ძალიან მიხარია, როცა ადამიანებს ახსოვხართ და უყარხართ და მე ვთხოვ ინფორმაცია, ესე იგი, ჩვენი გავაგზელებ თემას, ჩვენი მოსვლის და ჩემს მიერ აი ამ ადამიანების დღეს ამ სტუდიაში მობილიზების ძირითადი მიზანი მინდა ცოტა განვავრცო. ეხლა მე არ მინდა რომ რაღაცა ცოტა პესიმისტურ ტალღაზე გადავიდეთ, მაგრამ მიზანიც ის არის.
არი რომ ჩვენ აი ამ მდგომარეობიდან ეს ადამიანები გამოვიყავთ, აი მე მინდა გითხრათ, აი ბატონი მარსიანი. ეს არის ადამიანი, აი ვინც არის და რასაც აკეთებს უკვე მე თქვენ წარმოგიდგინეთ, ეს არის ადამიანი რომელსაც არ გააჩნია სახლი, არ გააჩნია პენსია, არ გააჩნია ინვალიდობა, არა და ადამიანი არის ხეიბარი, არ გააჩნია სოციალური დახმარება და აი დღესდღეისად წარმოიდგინეთ, ახლა არ უნდა ვიზახთ, მაგრამ ამისთვის მოვედი რომ თქვა რომ საზოგადოებამ გაიგოს, დღესდღეისად დარჩენილი არის 3 ლარის ამარა და ეს არის მისი ქრონიკული მდგომარეობა. აი ესე ხან ინტერნეტით მე, ხან ვიღაცა გულმოწყალე ადამიანები რაღაცა ფულ შეუგროვებენ, რომ ეს ადამიანი ელემენტარულად შიმშილით არ მოკვდეს. არ აყავს პატრონი საერთოდ. ბატონი არჩილი სულ მარტო არის დარჩენილი. წარმოიდგინეთ, რომ ნახოთ რა სოციალურ პირობებში, რა სახლში ცხოვრობს, ეს ძალიან ძიმე ასახწერია. მე მინდა მივმართო დღეს ამ მეთერიდან. იქნებ გამოჩნდეს ვინმე მეცენატი, ვისაც შეუძლია აი ესეთი ნიჭიერი ადამიანების გადარჩენა. მე მინდა მივმართო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც არის ქართული კულტურის ქომაგი, რომელიც არის რა ვიცი, იმედი დღეს საქართველოსი, რომ იქნებ მან, რომელიც კულტურის წარმომადგენლებს წლების განმავლობაში ედგა მხარში და ეს ცნობილი ფაქტია, მსახიობებს, ლიტერატურებს, წერლებს და ასე შემდეგ, იქნებ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა მისმა ფონდმა გაუწიონ რაიმე მეცენატობა ამ ადამიანებს, მარსიანს იქნებ ელემენტარულად სახლი მაინც მისცენ, ან სამსახური, ეს კაცი წლების განმავლობაში ქუთაისში მუშაობდა რედაქციაში, რედაქტორად, პროფესიონალი რედაქტორია და რედაქტირება შეურლია წიგნების, ლიტერატურია პროფესიონალი, იქნებ ბატონ არჩილს მოუწყონ რაღაცა ფასიანი საღამოები სადმე რომ ამ ადამიანმა თავისი რეალ ალიზება ისე მოახდინოს და იგზნოს რომ ის დღეს საზოგადოება სჭირდება. ეს არის ჩემი მოწოდება და ეს არის ჩემი თხოვნა. რაც შეეხება ბატონ არჩილს. ბატონ არჩილს მე მინდა მოკლე ეს კურსი დიახ. სატელეფონო ზარია, ზვენელი გველოდება, შემოვიყვანოთ და განვახსოვთ შემდეგ. მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ნინო მოგესალმები, გენაცალი ჩვენო გემრიელო გოგო. გამარჯობა. მივესალმები თქვენ სტუმრებს, ბატონო არჩილ, მოგესალმები დიდი სიყვარული და პატივისცემით. მართლაც რომ საოცარი დუეტი იყავით, ხუხდა თქვენი სახელი. დაგვაბრუნეთ წარსულში და თბილი დღეები გაგვახსენეთ და ამასთან დიალომად გაგვახარა და იმედი მაქვს რომ მართლა დავბრუნდებით წარსულში, დავიბრუნებთ ქართულ ხანკებს. რომელიც ძალიან მოგვენატრა. ვისურვებდი რომ გავიხაროთ ჩვენი გულები, გისურვებთ ღეგრძელობას, გეფერებით კოსნი და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ყველას. ჩემოსტუმრებო, თქვენ მაგრად იყავით, კარგად იყავით, ყველაფერი კარგად იქნება. ბატონ ბიძინას ქართულ ხმებთან ძალიან დიდი ისა აქვს კავშირი აქვს და მე მგონი ძალიან უყვარს მას სიმღერა. ეხლა ცოტა დათმარდება რაღაც, ცოტა დაძაბულობა არის და მე ალბათ თქვენს მოხედავ და ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ჩვენი ერთგული მსმენელი იყო ხაზზე, დიდი მადლობა მას იმისათვის რომ ობიექტივთან ერთად არის ყოველთვის და უსმეს, გვიყურებს და გვისმენს ჩვენ და განვაგზავნოთ ბატონო გიორგი და მე მინდა ხოვო მე სიმღერა ბატონო არჩილი კიდე გვიმღერებს. მე მინდა წარმოგიდგინოთ აი საბჭოთა კავშირის პერიოდში გამოცემული ყველაზე ცნობილი გრამფირფიტა პლასტინკა, როგორც ჩვენ ვეძახთით ხოლმე, აი ეს ბატონი არჩილის და ქალბატონი მაყვალას დუეტისა. ეს რაც შეეხება არის უკვე 2000-იან წლებში გამოვიდა ერთი ლაზერული დისკი და ერთი კასეტა აი ამ დუეტის, რომელიც ძალიან პატარა ტირაჟი იყო და ფაქტურად აღარ არსებობს, გაყიდვაშიც აღარსად აღარ არის და ეს მინდა უბრალოდ სიმბოლურად გაჩვენოთ აი როგორები იყვნენ ახალგაზრდობაში აი დუეტი და ბატონი არჩილი. და კიდევ ერთხელ მოგმართოთ ხალხო, ნუ დავივიწყებთ ჩვენს კოლორიტებს და ჩვენ ღირებულებებს და ჩვენ შვილებს გადავცეთ ეს ღირებულებები და ყალბ ღირებულებებზე ნუ ვზდით თაობებს, ჩემი თხოვნა იქნება. ნამდვილად ბატონო გიორგი, მეც გიერთდებით, რომ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ის წარსული და ის ადამიანები. მე მიხარია და ბედნიერია რომ ვიზდებოდი მათ სიმღერებზე, ასევე მიყვარს მე ქართული ხმები და როგორც კი ვახერხებ ხოლმე, ხა ჩემი გადაცემა ცოტა პოლიტიკურია და პოლიტიზირებულია და როგორც კი ვახერხებ ხოლმე, ყოველთვის ვთილობ რომ ასეთი განტვირთვა და დღეს ნამდვილად სიამოვნება მომანიჭეთ მეც და დარწმუნებული ვარ ჩვენ მცენარებს და მაყურებლებს. და ბატონო არჩილ, აი განსაკუთრებით მიყვარს მე სიმღერა თქვენ რო შევისულეთ ნიკორა და იქნება ნიკორა იქნება ვიმღეროთ. დღევანი ვიღაცას ნიკორა არის ჰარალეა ბორანი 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 ნიკორავს ბორანი მიგორავს ბორანი მიგორა მე
მიგორა სდანელა მიდი ესო ხარ ჩემო ნიკურა კამფტარ ხარ ცხნარი და ქშვიდი დრომედის უკან არ ბრუნდება და ჩქნობს რაც ყვავილს გავადა ხვეხნად სუყველა ბერდება ლამაზი ზღობრების გარდა დრომედის უკან არ ბრუნდება და ჩქნობს რაც ყვავილს გავადა ქვეყნად სუყველა ბერდება ლამაზი ზღობრების გარდა იგონებ მეგობრებს ნიკორა ლანდებთან საუბარს აღა Sasula loma da cikara Sasula nishat da laba Droi go hoi ra droi go Te savdi si ke te sules Kev zorom santle biken toda Larivi avlev dikhnule Droi go hoi ra droi po Te savdi si ke te sules Kev zerom santlevi gen toda Larivi avlev dikhnule Migoravs borani migoravs Migoravs danela midi Migoravs danela midi Imadlova batono archiu namdulat არც თავზე კინაღაც რემლიც მომადგა ეხა თქვენ ისე შეასრულეთ ეს სიმღერა და მეც მინდა რომ მივმართო ყველა იმ ადამიანს ვინც დღეს გვისმენს გვიყურებს ან სხვა გადასცემს ვინც დღეს ჩვენთან ერთად არის და შეუძლია მას მიაწვდინოს ხმა ყველა იმ ბიზნესმენს ყველა იმ ადამიანს ან ხელისუფალს რომ ნუ დავივიწყებთ ამ ადამიანებს და ძალიან გთხოვთ რომ აუცილებლად დაუდგეთ რაღაცა თქვენი თვითონ აი ლარით იქნება თუ ამ ადამიანების ყურადღება იქნება თუ გამოხატვა გვერდით დგომა ესეც ძალიან დიდი საქმეა, რადგან ამ ადამიანებს დღეს არც სითბო, არც ყურადღება, არც მატერიალური შემოსავალი არ გააჩნიათ და მადლოთ ჩვენ ქართველები, როდესაც გამოვირჩევით ხოლმე აი რაღაცა და ძალიან გვიყვარს ყველა მადგანი და გვიყვარს ეს სიმღერა მხოლოდ მოლხენის დროს და რაღაცა ხინის დროს არ დავივიწყოთ რომ ჭირიც არსებობს და ამ ადამიანებს დღეს ძალიან უჭირთ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენ აუცილებლად გულთან მიიტანთ ამ ყველაფერს და გვერდით დაუდგებით მას. კიდევ ერთი ინფორმაცია უფრო გასაგები რომ იყოს სოციალურ ქსელ ფეისბუქით შეგიძლიათ ჩემთან დაკავშირება მე ვარ რუსული ასოებით გოშა ტუმანნი ესე ვარ სოციალურ ქსელ ფეისბუქში თუ ვინმეს შეუძლია თუნდაც ელემენტარულად საქველმოქმედო სახით რაღაცა თანხით ამ ადამიანებს დაეხმაროს შეგიძლიათ მე დამიკავშირდეთ და მე ამ ადამიანებს და სხვა ადამიანებსაც მანამდე ვეხმარებოდი გადავცემ ამ თანხას და ეხლა პატარა ანონსი 16 ნოემბერს 19 საათზე წიგნის მაღაზია დიოგენეში რომელიც მდებარეობს სპორტის სასახლის უკან ჩატარდება ბატონ არჩილ ჩიხლაძის საქველმოქმედო კონცერტი ბილეთი ეღირება 10 ლარი თუმცა ვისაც ვერ შეიძლება 10 ლარის გადახდა და ნაკლების გადახდა შეიძლება არც ეს იქნება პრობლემა ეს შემომთავაზა თვითონ წიგნის მაღაზია დიოგენემ რაზეც დიდი მადლობა მე და მოუხადო ამ მაღაზიას და მის მესვეურთ ქალბატონ ნინო გურულს ბატონ ზურაბ ჯიჯიაშვილს დირექციას მობძანდით ამ საღამოზე ეს იქნება უნიკალური კონცერტი და მთლიანად შემოსული ბილეთები და თანხა გადაეცემა ბატონ არჩილს 16 ნოემბერს 19 საათზე ეხლა ზარია ძალიან კარგია რომ დაანონსეთ და აუცილებლად დარწმუნებული ვარ ძალიან
ადამიანს ეკნება სურვილი რომ ბატონო არჩილ მოვიდეს და მეც სიამოვნებით მოვალ თქვენ საღამოზე. სატელეფონო ზარია, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, ქალბატონო ნინო. გამარჯობათ. გინაცვალე, როგორ მიყვარხართ ნეტა, ვიცოდე, თქვენ რო გამოდიხართ, თქვენი გადაცემა იმდენად მიყვარს, რომ თქვენს გამო აი ან ვიცი რა ობიექტი მიყვარს ალბათ თქვენს გამო უფრო. გენაცვალე ნინო, ძალიან კარგი გოგო ხართ, იმიტომ რომ ასეთი გულთბილი. აი არ ვიცი, მე არ ვიცი ასეთი გულთბილი შეხვედრა აი ამ ადამიანებთან. ღმერთმა დიდხანს გაცოცხლა თქვენს ბატონი გიორგიც და თქვენი სტუმრებით. მე ვუსურებ ყოველივე კაცს ალბათ მართლაც გაითვალისწინებენ ჩვენი კეთილი მოქმედი. კეთილი სურვილი ადამიანები და ალბათ ამ ადამიანებს ექნება საცარნადო დაფასება. გინაცვალე ნინო, გაიხარე, გაიხარე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ ხართ სტიმული ჩვენი და თქვენ გვაძლევთ იმის ძალას, რომ ობიექტივმა შეძლოს ის ალბათ შეუძლებელი ხანდახან და თქვენ იცით, რომ ჩვენც არა ვართ ისეთ მდგომარეობაში, რომ დღეს შეგვეძლოს, რომ ჩვენ თავად ვეხმარებოდეთ ასეთ ადამიანებს და ეს ყველა ჩვენ მოსვენელებს მაინც ეს ეთერი არის უკვე დიდი დახმარება. და ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ რითიც შეგვიძლია, რომ აი ამით დაუდგეთ ადამიანებს გვერდით და მადლობა იმ ადამიანებს ვინც ახლა მხარი დამიჭირა და ჩვენთან ეთერში შემოდის, ბევრი მსურველი რეკავს და გეფერება თქვენ. მე ძალიან მინდა თქვენ გააკეთეთ ბატონო გიორგი დიდოდად კიდე რაღაც ის და მე დიახ ბატონაც ის კიდე მინდა სიმღერა თუ ძალიან არ გადავღლი კიდე აი შეასრულოს ის. ახლა რაც შეეხება მარსიანს, მე და მარსიანს როგორც ერთად ასევე ცალცალკეც გაკეთებული გვაქვს არაერთი ლიტერატურული საღამო, არაერთი არც საღამო, როგორც კავკასიურ სახლში, ისე სხვა სივრცეებში. მე მუდმივად ყოველთვიურად ვატარებ სხვადასხვა საღამოებს, მარსიანი ხშირად ღებულობს მონაწილეობას, თერიგ შემთხვევაში თვითონაც არის ხოლმე ორგანიზატორი და მინდა გითხრათ, რომ ეს არის საოცრება, როდესაც ადამიანი, რაც მე ჩამოვთვალე, რომ ფაქტიურად არაფრის გარეშე არაფერი არ გააჩნია ადამიანს, ეს ადამიანი ძალიან აქტიური სახელოვნებო ცხოვრებით ცხოვრობს, იმიტომ რომ მან რომ არ ხატოს, მან რომ არ წეროს, მან რომ საზოგადოებას ლექსები არ წაუკითხოს, მან რომ საღამო არ მოაწყოს, აი ამ შიმშილით მოკვდება ის უფრო, ვიდრე იმ შიმშილით, რასაც ქვია, რომ საჭმელი ვერ ჭამოს დღის განმავლობაში. თითქმის ყოველ დღე ეს ადამიანი აი ამ სულიერი საკვებით ივსებს, აი ამ რეალურად ფიზიკურ საკვებს და ეს არის საოცრება, რომ ეს ადამიანი დღეს საერთოდ ფიზიკურად ცოცხალია. მე არ ვაჭარბებ, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი მისი მდგომარეობა და ზუსტად ეს გახდა მიზეზი, რომ მე დღეს აქ მომეყვანა. რაც შეეხება ბატონ არჩილს, მე ორი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ წლების განმავლობაში ეს დუეტი დამოგზაურობდა მთელი რუსეთი აქვთ მოვლილი, როგორც ციმბირი, ისე სხვა ქალაქები რუსეთის, პოლონეთში იყვნენ კონცერტებით ნამყოფი. აი ეგ არის, რომ დღეს სამწუხაროდ ეს მივიწყებული არის, დუეტი კი დაიშალა, მაგრამ როგორც ვთქვით დასაწყისში, თუ მოთხოვნა იქნება და სურვილი იქნება, ისინი იკრიბებიან და კვლავ ერთად ღერიან ხოლმე მოთხოვნის შემთხვევაში. თქვა ბატონო არჩილმა და სიამოვნებით მოგისმენთ. აი თქვენი სავიზიტო, ბატონო არჩილ, თქვენი სავიზიტო ბარათი კართან მოდგა შემოდგომა, თქვენ და კალბატონი მაყვალა რომ ასრულებდით. მე კი გაუშვი ვიდეო ამისი და მოისმინა მაყურებლებმა, მაგრამ ცოცხლად რა თქმა უნდა თქვენი შესრულება. არა, ეს მოდგა შემოდგომა, კართან მოდგა შემოდგომა არ გვიმღერია. კართან მოდგა შემოდგომა. აა ხო. კართან მოდგა შემოდგომა. ხო, აი აქ არის. ეხ მე ვიცი რომ ძალიან ძნელია ეხა პირდაპირ ეთერში თქვენ გაგერას ტექსტი რა ყველაფერი ვიზია და ტექსტიც, მაგრამ თქვენ როგორც მოახერხებთ ისე თქვენ მაინც უყარხართ ჩვენს მენელებს, იქნება ისე შევასრულოთ. კართან მოდგა შემოდგომა, ნაბერევად მოპრნილი გაზაფხულის მეგობრები და მეფანე ფოთლები ვით და მეფანე ფოთლები ვით. ზოგი ომის ქარიშხალში, ზოგი კიდე მშვიდობაში, ზოგი იქეთ ბავშვობაში, ზოგი აქეთ დიდობაში, ზოგი აქეთ დიდობაში. იზღები მენატრება, გულსავსე და მხიარული, მომეცხინა ქვეყანაზე უალერსოც სიარული,
ვალერ სოციარული ეს ხოვნება გაგივლია ვიშრომია გვიომია რაძნელია მოზნის პოვნა და კარგვა კი იოლია და კარგვა კი იოლია და კარგვა კი იოლია da cargua ki olia მადლობა, მე მესმის რომ ძალიან ძნელი იყო თქვენთვის. დიახ, ვიცი, დიახ, თქვენ ახლა იმღერეთ მაღალ ტონალობაში ძალიან, მაგრამ დიახ, მე ვარ პირველი. რა თქმა უნდა, გიცოთ ახლა მარტო ამის შესრულება, რადგან ეს დუეტში იყო ეს სიმღერა, ნამღერი. და სატელეფონო ზარია, მე სიამოვნებით შემოვიყვანს მენდელს ისევ ხაზზე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დინო. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. დინო. გიგიდა ზერან თამკორექტეს, იხარეთ, ისოთავეთ. მაგრები ხართ. გაიხარეთ, გაიხარეთ ძალიან. დიდი დაგიზავოს რომ დიახ, ისოთავეთ თამწალობას. გაიხარეთ ბატონო. მე მიასაკეთ, მიასაკეთ თქვენი ძირები. გაიხარეთ, დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენა ესეთი გამხნევებისათვის და მე ვთხოვდი ბატონ მარსიანს, ბატონ გიორგის იქნებ ერთი ლექსი კიდევ წაგეკითხა. სიამოვნებით მოვისმენდით. ხო სანამდის გია მოძებნის მე მანა იქნებ ბატონ არჩილს სურს. აი აპირებ და დიახ მარჯანჯან თუ არ ცნობი ეს ეგ ვიმღერეთ. ა, ეგ ვიმღერეთ, ხო, კიდე. თქვენ რომელი სიმღერაც გნებავთ და ყველა ძალიან რომელიც გიყვართ. და ბეოქში ზართული. დიახ. და გამზადებული ქონდა ესა და იმიტომ უცბად. ა, ხარაშო. კი ბატონო, გისმენთ, დიახ. თავის ხო მე? კი ბატონო, კი ბატონო. ვიმღერეთ და მე გია წაიკითხე. აა. დიახ. გევარ ვიღაცას მოველი რიონიც ადიდებულა ხარალე არი ხარალე იმ კაც რო უთხრა რომელიც ერთ ხელ არ ატირებულა ხარალე არი ხარალე ცხოვრება მართლაც ბანდია ბოლოს პირღია სამარე ვიზით უთქმელი დირდია ნათხვამი ჰარი არალე არალე ჰარი ჰარალე ჰარალე ხინის განგზავნე ულე ზოგჯერ ჭირში დაძგვახედე არალე არი არალე ზოგი სიმდიდრე დამთკაბარა ზოსკი სიმდიდრე ახელე არალე ცხოვრება სავის ესია მიდის და ტოვებს ნაკვალეს ვისთვის უხსნელი ტვირთია ვისთვის კი ჰარი არალე არალე არი არალე არალე Harale, Hari, Harale. Imadlo,
Baba, batonul arcil, dat când cunii nacoalevi, că dat o vet, da, telit cunii schoureba, ai cunii gangul exari, si mismaniș neveliro, cun adamian erdresat, sah sau hartu, har hart, zalia bevzda, cun idem mova herhe, timas romim taubas, roma taubat, bat arici, sit cunii ar sebo, bat da gel, amergagic, not, dar atcum am dar se hame, ce bașu bașu ismedit, cun simherebzda, mere, cu aharts me armomeța, mi s-aș oleva rom, cunii concerte, copilii, ca uidarat. Mă unde ce mi-aș fi gândit cum să arăt tot aruna haps, dar mă usmeni, da, amitom, ce nu veți trebui trom, auțile vlad gagic, non, da, auțile vlad visat, da, visat, ide, ah, sau harti, imat, mă moge per non, auțile vlad, i sa telefonul zari, și mă vuhan o tamere, baton Gheorghiț, lex, zagui, kit haus, moge sau mă bit, cum i da pe reter și hart. Gamer jobat. Gamer jobat. Mi-e să nu vii baton, acces. E ce te mai interesează? Tu ai zis, zeli Dia ai echla, zustat aceea nebdabat, unii Gheorghi Romaris, mati diski, zueli, dai. Orieta si am lepsi gamoica, ai serti diski, meceram tkui, laserul diski, da, es caseta, romelic, zalian patarat irajiti, hoda, ugui, gaihida, tu ari sad veșem orcenili, aici mi-e pare bakidiva, ciski arada, titon baton arcilsa, cagara, ak, sahši, dar cenili. Zalian, ce bi smanjil ze recept, caseta, tu diski. Caseta, da, diski, ai sari, dia, es huelas gehsomeba, te es zueli, sam ce dacă au șirit drus gamoțemuli, gram pirpita. Ai scuze la zgheșume, bătrân. Aharic nebanet. Sadic nebanet. Echla, eșe ile baișe, odm. Șral hidzei, zuel pirpiteps, hidianda, vinsk hidis, zuel gram pirpiteps, n-am dula de knebate, stuara de ișovia, nu problemă. Sami od hilari rusic, zuel gram pirpitebi. Ho, da, eșe nici nu. Eșe idle, baro, moher, hadestrom, gamo, ice. Ai eșe idle, ti, di, ai eșe idle. Rogai ulit holme, ai bazro bebze, iset i simherebe, ismis, da, iset video masala sufetebe, di, reclama, strom, sirt schulia, martla, strom. De hoșeile, baro, ragața, gata. Ii cine bugața mai, tunda cai diskiro gamoice, sa. Caseta, caseta bie la garari, moda și magram. Diskiro gamoice, se sucuie zalian, didi, da, mare, mare. Ești diskit gaihi de bada, ragața, ce gavati, cine bugața mai. Ești da, mare, mare. Zalian, didi, madloba. Madloba. Ghiat, a gata, un Gheorghiț, hoft, lexit, a gata, kit host, da, ce oni droți. Nel, ne laiți, ueba, ce oni dau ce ai, te atiți, oti, tu ați stăbi. Ești ori lexit, a gata, kit, hoft. Tavis calidan hrublebs mideni, armovat svima da agar ucti, da ga gondeba martin ideni, șenze amaki da șenze susti, tuki horoskops avli gasulia, kveknat gerivit ristvisga dahval, kerdi miupkarda da gahlian, arda gamadlis aravin lahvars, zveli rihisgan ratsek čenia, uavsar ekopa ukes sadilat, adamiani romhar kcvenia, magramu veri kec mainc nadirat, odsta cametic lisahar raki, evangeluri žami darekaus, kamo ikene šeni asaki, svis satamašo džvarze gaekar, magram ihbali sikudil sa cahlaus, kmirul pozaši vistas čirdebi, šenver mokudebi strapat amakat, holod Nelnela danach shirdebi, da sinanulit kahedav napirs, roca karonis navi modgeba, shenze sustida, shenze amaki, martin ideni, moga gondeba. Aplaudismentevi, da se telefonul zaria, i se vse moju anuc meneli, mogi sa umabit, pi da pire terši, hat. Kamar džobat, kamar džobat, ono? Kamar džobat. Mine sa umabit, kajem su umreb, skoja, sami vez, da. Gheorghi se minde arti regat zgit, hatum, Gheorghi! Bunduane chiar, schimbale ca ce ales, bunduane să ai dat mărita în aia. Erti minda, bunduane și oaxe nu erti reața. Bunduane are ce mi-ți mă da megobare, mi-ți alengi și da ehmiane vi. Rasp zanat. Și adi cirivi, da, ghiu. Leti ceva, da, chiar în ați soale, Gheorghi, mă vreau să vei granele, vigeu. Romeli, da, Romeli. Guladi, Guladi, Guadjava, șenșe mogevle, rogor gamahare, Guladi, Guadjava, gahlaut, bucmaruli, al ministri, român, ma tot hura șuțels, perval, și ar face Terenti Granelis, să nu arate, și ar face zahle. Esaris, Terenti Granelis, Erterti, Mematiane, Ravice, Udidesi, Adam, Guladi, șenșe mogevle, rogor gamahare, rogor gamahare. Gamahare, trebuie să alengi, ca și gui, ureven, ce în vatra. Asta ulia, șenșe mogevle, Guladi. Ce nu cirie, ce om. Eh, puntovani chiar abținuale care ocheru. Gai care, gai care, gai care. Cine a ce ales? Cine strumrebit? Maglo, zobiect, zidi maglo, da, da?
ენაცვალე ობიექტის ჯიგარი ხარ. დაიხარე ულადი. დაიხარე, დაიკო და მიკოცნებ თელი წალენჯი ხარ, მაგალითი შემდეგი სიყვარული. ალბათ გიო, დაარგა შენი ჭირი. მაგალითი წალენჯი ხარ. დიდი მადლობა სამეგრელოს რომ გვიყურებენ. მე ძალიან გულწრფელ გულწრფელ მოკითხვებს ვიღებ ყოველ დღე და ძალიან მიხარია რომ მიყურებენ. იქნა კლიერად ჩვენს ობიექტივს და ძალიან გვაფასებენ და ესეც მაგალითი იყო იმისი რომ ეხლა ბატონო არჩილ თქვენ მოგეფერნენ ბატონ გიორგის წალენჯი ხიდან. და ბატონო გიორგი ერთი ლექსი შეგიძლიათ წაგვიკითხოთ? ცირა ცირა იცირა ეწერა ცაზე რაც აზე იმებს თვალს ის ეწერა ქარი ავლებდა წარმავალ ხაზებს დარიალებდა იმ ქარზე ძერა მითხარ ზეზერად წამოთაველდი სიმებს სხვა ელდამ გადაურბინა ზღვასთან მღერალი ზღვისებრ აღელდი სად შეაღებდი სადაურბინას წყრალად იწვიმებს ვისებრალება ექსიქალწულე ხელშეუხები წადილის გველი მოირკალება აწრიალებულ წვრილი მუხლებით ემაგ სახელში დილის სატირის ცირა ეცემა სახლი ოცნების მაინც აწეწავ ყოფნის სატირებს ვირტუალური მწველი კოცნებით აღასრულებდა გრძნეულ რიტუალს თვარეულ კდებით ნაწნავ დაშლილი ბორცვნი მაღალნი იზრან რიტმულად ედემის ბაღის წვილი ვაშლივით ჩანთხეულია მეწამულ ზღვაში ჩრდილთა სიმძაფრე ელდისეული თვალთი ზაფრავდი ეული ბავშვი აგეწვებოდა ბნედით სხეული დარდი სიმღერით რომ მიგიტყუა ზღვებით დაფარე გულის გამტეხი აღასრულებდა გრძნეულ რიტუალს და არწყულებდა ნების ქარტეხილს ცირა იცირა ეწერა ცაზე რაც აზე იმებს თვალს ის ეწერა ქარი ავლებდა წარმავალ ხაზებს დარიალებდა იმ ქარზე ძერა. ძალიან დიდი მადლობა, გარდა ძალიან დიდი შემიძანდებით და აი ხლა ვისმედი თქვენ ლექსებს, ხედავთ თქვენს ნახატებს და ხედავ რომ როგორი მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანი ხართ და მართლა ძალიან აი არ ვიცი რატო ხდება ესე რომ ასეთი ადამიანები მე მართლა ღვთის ანაბარად არიან ხოლმე მიტოვებულები. სამწუხაროდ ჩვენ და მე ვისურვებდი რომ თქვენი ნახატების გამოფენა ჩატარდეს საქველმოქმედო და გაიყიდოს ეს ნახატები და ადამიანებო იქნება აი რაღაცნაირად დავდგეთ ერთმანეთის გვერდით დღეს ხომ აი ის დრო მოვიდა უკვე რომ რაღაც ერთმანეთს მარტო თქვილი სიტყვითაც მოფერებით და ეს საქველმოქმედოდ რაღაცა თითოეულ არის გავიღოთ და რაღაცა იქნება მოვახერხოთ კი ყველას ძალიან გვიჭირს დღეს ამ ხელისუფლებამ ისე მიგვიყვანა ყველა იმ ზღვარზე ეს 9 წელიწადი მე ვიცი რომ აღარავის აღარ ქონდა იმის სიხარული წარს საშუალებაც რომ აი თუნდაც ან სპექტაკლზე წასულიყო ან გამოფენაზე ან მუსიკა მოესწინა, მაგრამ მე მგონი ნელ-ნელა უკვე რაღაც მოვდივართ. ჩვენს უყოლა იმ ხასიათზეც მოვდივართ, აი ერთმანეთის მოფერების დროც დადგა და იქნება აი რაღაცნაირად დავეხმაროთ ამ ადამიანებს. მე ძალიან გული მტკივა, ეხლა აი მთელი გადაცემა ძალიან დაძაბული ვარ და ძალიან ნერვიულობ რომ ხედავ აი და ვერაფრით ვერ ვეხმარებით ამ ადამიანებს და გული მწყდება და აი არ ვიცი ძალიან ნერვიულობ და მე თქვენი იმედი მაქვს, აი მაქვს ჩემი მსმენელების და მაყურებლების იმედი. დიახ, Skype-ით ჩართვა გიორგი, თქვენ შემოვიყვანოთ მსმენელი და შემდგომ თქვენზე გაკეთეთ თქვენი რეზუმე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მე მგონი ტექნიკური პრობლემებია, თუ ხაზე ხართ, Skype-ით არის ჩართვა. აა, Skype-ით არის. მოგესალმებით. მაშინ მე მგონი სატელეფონო ზარია და სატელეფონო ზარი შემოვიყვანოთ. ალო. დიახ, მოგესალმებით. ალო. ანი ობიექტივო თქვენ გენაცვალე თქვენ შემოგევლეთ რომ ასეთი მაგა გადაცემა რომ და ახალგაზრდობა გამახცენეთ მე მოხუჯებული ვარ 80 წელს გადაშენებული გენაცვალეთ ქალბატონო ეს ციხნაძები ის ციხნაძები თუ არიან ჩოდრიშვილის ქუჩაზე 21 ნომერში რო ცხოვრობდნენ რა ქვია მომხერლები იყვნენ ჩემი ახალ დიახ ისინი არიან ისინი დიახ დედა მე სტუდენტი ვიყავი მაგანა შუბლაძეები და ინერგი ცხოვრობდნენ შმილო დედა როგორ გამიხარდა თუ მაგენი
სოცხლები იყვნენ. გაიხარეთ, კალბატონო. ძალიან დიდი მადლობა, დიდხანს იცოცხლეთ და აი ხედავ ჩვენთან ახლა იმდენად აი ყველანაირი ასაკის ადამიანი რეკავს, ჩვენი სმენელები არიან, თინეიჯერებიც არიან, საშუალო თაობა და არიან ესეთი მხცოვანი ადამიანები, რომელსაც ახლა ბატონი არჩილი სიმღერამ აი თავისი სტუდენტობაც გაახსენა, დაბრუნა წარსულში და ალბათ მართლა წარსულ თუ არ გვახსოვს ჩვენი წარსული არ გვექნება ჩვენ მომავალი. ნამდვილად აი ეს არის ჩემი ყოველთვის ჩემი დევიზი და ამიტომაც ჩემს გადაცემას ქვია წარსულიდან მომავლისკენ და გიორგი ისმედი ახ ჩვენ ორი წუთი დაგვჭა. ბოლო რეზუმეს გავაკეთებ კიდე ერთხელ, აი მოგმართავთ ხალხო რომ აი ეს მხატვარი და ლიტერატორი მარსიანი და ჩვენი უსაყვარლესი ბატონი არჩილ ჩიხლაძე დავეხმაროთ რითიც შეგვიძლია, გავიმეორებ ვისაც შეგიძლიათ პირადი რამე მატერიალური დახმარების შემოთავაზება Facebook-ზე რუსული ასოებით გოშა ტუმანი მომნახეთ, მე დაგიმეგობრებთ და შეგიძლიათ მე დამიკავშირდეთ. ასევე მუშაობ კავკასიურ სახლში ტაბიძის 20 ნომერში, ეს არის თავისუფლებიდან ასასვლელი, შეგიძლიათ იქ მომაკითხოთ. 16 ნოემბერს 19 საათზე წიგნის მაღაზია დიოგენეში ჩატარდება ბატონ არჩილის საქველმოქმედო კონცერტი და მთელი შემოსული თანხა ბილეთებიდან გადაეცემა ბატონ არჩილს. მე ვამყარებ იმედს მეცენატის გამოჩენაზე, ამ ადამიანებისთვის ფარველის გამოჩენაზე, მართლაც ამის დრო დადგა. გაგიმარჯოთ ხალხო, დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემისთვის. ბატონ ნინო, უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა რომ თქვენ ესე გამომეხმიანეთ და ესე შინაურულად მიგვიღეთ. ყველას დიდი მადლობა. ნამდვილად პირიქით ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება იყო ბატონო არჩილ, ბატონო გიორგი, ასევე ბატონო გიორგი, რომ დღეს თქვენ ჩემი სტუმრები იყავით და მე ნამდვილად აი ყოველთვის მიყვარს ხოლმე ეს ადამიანებთან შეხვედრა, რომელიც ბავშვობიდან მახსოვს და მე ბატონი არჩილ ჩიხლაძე ბავშვობიდან მახსოვს, სატელეეკრანზე ხედავდი მის გამოჩენას და ხედავდი ჩემს ოჯახში როგორი სიხარული იყო და როგორ უყვარდათ ეს დუეტი და მე მინდა რომ ჩემმა შვილმაც მოგისმინოთ თქვენ დღეს და ჩემი შვილი დარწმუნებული ვარ ეხლა ტელეკრანიდან თქვენ გისმენდათ და გიყურებდათ. ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც დაგვირეკა, დიდი მადლობა ყველას ვინც მოგვეფერა, დიდი მადლობა იმ ასაკოვან ხცოვან ქალბატონს რომელსაც დარწმუნებული ვარ შვილიშვილებს თხოვა რომ ეხლა ეთერში შემოსულიყო რომ მოგფერებოდათ და ყველას დიდი მადლობა. ეთერში ვიყავი მე ჟურნალისტი ნინო ჯღარკავა, ეს მედია კავშირი ობიექტივია, თქვენი ტელევიზია, გვიყურეთ და დარჩით ჩვენთან ერთად ორშაბათამდე გემშვიდობებით.